მოგესალმებით, მკითხველთა კლუბი, სიამოვნებით წარმოგიდგენთ აკადემიკოს ბატონ ამირან არაბულს, დღეს ჩვენ გოდერძი ჩოხელზე ვისაუბრებთ. ჩვენს აუდიტორიას, ჩვენს ტელემაყურებლებს მოიხსენება, რომ 10 წელი გავიდა გოდერძი ჩოხელის გარდაცვალებიდან, ის ახლა 63 წლის უნდა გამხდარიყო. ბატონ ამირან, თქვენ ბრძანდებით ახლო მეგობარი ბატონი გოდერძი ჩოხელისა, გარდა ამისა თქვენ ბრძანდებით ძალიან დიდი რანგის ფილოლოგი, კრიტიკოსი, მწერალი. ჩვენ სტუდენტებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენი შეხედულებები თანამედროვე ქართულ მწერლობაზე და გოდერძი ჩოხელის ადგილზე ქართულ მწერლობაში. მოგესალმებით, მოხარული ვარ თქვენთან სტუმრობით. ასეთ სტუდიაში გადაცემის ჩატარება არის ძალიან მნიშვნელოვანი დღეს, როცა ინტერესი სამწუხაროდ კლებულობს დღითი დღე ბევრი რამისადმი და მე ვხედავ ანთებულ სახეებს, თვალებს ინტერესიანს, ეს კიდე საწინდარია იმისა, რომ ჩვენ მომავალში ბევრი რამის გაკეთება შევძლებთ ერთად. გოდერძი ჩოხელი ჩემი უახლოესი მეგობარი გახლდათ, გარდა ამისა მეჯვარი და ბავშვების ნათლია, რაც კიდე უფრო ამძაფრებს და არმავებს ადამიანთა ურთიერთობას და ჩემთვის არის განუმეორებელი და უვიწყარი და შეუცვლელი ის წლები და დღეები, როცა ჩვენ ერთად ვიყავით. გოდერძი გახლდათ არაორდინარული შეიძლება ითქვას პიროვნება, ის ვერ ჯდებოდა და ვერ ეტეოდა ყოველდღიურობის ფარგლებში, არასტანდარტული პიროვნება იყო ის და ბევრი რამით განსხვავდებოდა გარშემო მყოფებისგან და ეს ძალიან კარგად არის ასახული მის შემოქმედებაში. არ შეიძლება რომ ადამიანის მით უმეტეს შემოქმედის ბუნება და ხასიათი არ იკითხებოდეს, არ ჩანდეს მის პოეზიაში, მის მოთხრობებში, მის რომანებში, მის ფილმებში და თუ კი ვინმეზე შეგვიძლია ვთქვათ, რომ აი ეს შემოქმედება ესე გავს ერთმანეთს, გავს ავტორი თავის შემოქმედებას, ეს არის გოდერძი ჩოხელი, უპირველეს ყოვლისა. ჩვენ გავიცანით 1975-16 წლებში ერთმანეთი, სტუდქალაქში ვცხოვრობდით ორივენი მაშინ, ჩამოსულები მთიდან და ჯერ კიდევ შეუჩევლები ქალაქს, ქალაქის ყოფას და რიტმს თავისებურებებს, ამიტომაც ბევრი რამის გაცნობა და თავიდან დაწყება გვიხდებოდა. აი თვალწინ მიდგას ის დღე, ზამთრის, როცა სტუდქალაქში გამოვედი, დღეს უკვე მოშლილია, დანგრეულია, ძალიან ცოტა კორპუსებია დარჩენილი იქიდან და ვაკის სტუდქალაქზე ბრძანებს. ვაკის სტუდქალაქზეა საუბარი და დღეს უკვე წარმოდგენის შექმნა ძალიან ძნელი არის. მაშინ სულ სხვა იყო ეს გარემო. ეს იყო მთელი საქართველოს ახალგაზრდობა, აქ იყო თავმოყრილი. და გარდა ამისა იყვნენ თქვათ ჩრდილო კავკასიიდან, ბალყარეთიდან, ჩეჩნეთიდან, ინგუშეთიდან, დაღესტნიდან, იმიტომ რომ სტუდქალაქში იყო კორპუსები, სადაც ცხოვრობდა ყველა კუთხის და ყველა ეთნოსის სტუდენტი. და აქ იყო, რა თქმა უნდა, კონსერვატორიაში ვინც სწავლობდა თეატრალურ ინსტიტუტში, მაშინ ასე ერქვა, უნივერსიტეტში და სხვაგან. და გოდერძი ცხოვრობდა მერვე კორპუსში, ეს იყო ორსართულიანი შენობა, საკმაოდ მოძველებული მაშინვე და მეორე სართულზე ჰქონდა ერთი ოთახი, სქელი ისეთი ზეგაუმტარი ფარდები ჩამოფარებული და როცა ჩაიკეტებოდა, გარეთ გამოხედვა არ უნდოდა. აი ყოფილა ხშირად შემთხვევა, რომ 2-3 დღეს გარეთ არ გამოსულა. იყო აი წერდა დღე და ღამე და მე რეუცებ უკვე სტუდენტი გამოვიდოდა, დიახ სტუდენტი იყო, რა თქმა უნდა. და მე უკვე ხვდებოდი და ვიცოდი ვინ იყო გოდერძი ჩოხელი. ეცვა თავისი მეგობრის თანაკურსელის თუ არ ვცდები მოქსოვილი ისეთი შეკერილი უბრალოდ ბატკნის ტყავებისგან შეკერილი თბილიზე და სამოსი ეცვა. ძალიან ეგზოტიკური იქნებოდა თბილისისთვის ეს. ძალიან ეგზოტიკური იყო და ამით ის თითქოს განსხვავდებოდა თავისი გარეგნობით, თავისი აღნაგობით, თავისი გამომეტყველებით, სხვებისგან, თავისი თანატოლებისგან. მე ჩვენ უკვე ძალიან ინტენსიური ურთიერთობა ჰქონდა. ხშირად გვიწევდა მთაში წასვლა, განსაკუთრებით უყვარდა და უხაროდა გაზაფხულის დადგომა, იმიტომ რომ ის თავის მშობლიურ გუდამაყარს ჩოხს ეწვეოდა, სადაც ყავდა დედა, უსაყვარლესი ქალბატონი ლელადეიდა და მეც წავყვებოდი ხოლმე და ვიყავით ბურსაჭირის ხეობაში, ჩოხში, გუდამაყარში საერთოდ და როცა უკვე ხედი მოკიდა კინემატოგრაფს, დაიწყო ფილმების გადაღება, ალბათ ბევრ თქვენგანს უნახავს მისი მოკლემეტრაჟიანი ფილმები. ეს არის ადგილის დედა, აღდგომა, მიწის მზომლები და სხვები. აი ამ ფილმების გადაღების პროცესში მეც თან ვახლდი ჩოხში, დუმაცხოში, ათნოხში, გუდამაყრის სხვა სოფლებში. და ვეცნობოდი იქაურ ადამიანებს მოსახლეობას, რომლებიც ყველანი უნკლებლივ მისი მოთხრობების პერსონაჟები იყვნენ. თვითონ გახსოვთ ალბათ ამბობს, რომ
გუდამაყარი ჩემთვის რომ ერთი უზარმაზარი წიგნიაო და აი ამ წიგნშიო ჩემი პერსონაჟები ცხოვრობენო, მოთხრობები. ანუ მოთხრობები ცხოვრობენ და ეს მოთხრობები იყო ადამიანები. აი მოთხრობას ადამიანს ეძახოდა ის, იმიტომ რომ ყველა ადამიანში შეიძლება რაღაცა სიუჟეტი, რაღაცა ამბავი, რაღაცა. ასე მივიღეთ ადამიანის და განუმეორებელი ნაწარმოები. ამოიკითხო, დიახ. კინოსთვის, ისე ლიტერატურისთვის რასაკვირველია. დიახ. და მისთვის სხვათა შორის ყველა პერსონაჟი იყო, ყველა გმირი იყო და მათ შორის მეც, იმიტომ რომ 1980 წელს გამოვიდა მისი მოთხრობების პირველი კრებული წერილი ნაძვებს და აქ იყო ერთი მოთხრობა, სადაც პირდაპირ ჩემი გვარსახელი ეწერა ამირან არაბული, თქო ნაზიზვია და ორი შორინა თეთრუაშვილი სხვები და აი ესე იყო და მე როცა ის გამოვიდა წიგნად უკვე მანამდე დაიბეჭდა ეს. იქ უკვე ალბათ მერანში რატომღაც ჩათვალეს საჭირო და აი ამ გვარსახელების ამოღება და მე მახსოვს როგორი გაბრაზებული იყო გოდერძი ამის გამო და ემდურო და ერთ თავისთავად კაი შემოქმედს და ისეთ პიროვნებას, ვისაც ალბათ არ ეპატიებოდა ასეთი რამის გაკეთება იქ გამომცემლობაში მერანში. დიახ და აი ეს ამ თვალით უყურებდა ყველას ის. მისთვის აი მისი ყველა მოთხრობა მცირე მოცულობის იქნება თუ დიდი მოცულობის არის ძალიან საინტერესო სიუჟეტის მქონე. ყველა მოთხრობა ასეთი არის, გამონაკლისი თითქმის არ არსებობს და აი ისეთი ზედმიწევნით ნატურალისტური და ამავე დროს მხატვრულად ხორცშესხმული, ამაღლებული გმირები არიან, რომ მათი დავიწყება შეუძლებელია. მათი გამომეტყველების, მათი საუბრის მანერის, მათი მიმოხურის, მათი მოძრაობის, მათი სიარულის და ეს ყველაფერი მთლიანობაში, კი რა თქმა უნდა, და მთლიანობაში ქმნის გოდერძი ჩოხელის განუმეორებელ მხატვრულ სამყაროს. მე ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი, როცა მისი მოთხრობები დაიბეჭდა ცისკარში პირველად, მათ შორის იყო საზიარო ყვავი, ამით იწყებოდა თუ არ ვცდები. ვიყავი ჩემს სოფელში, ყაზბეგის რაიონის სოფელ ჯუთაში, ვიჯეგი ბანძი და ვკითხულობდი დაგემოვნებით იმ სიმშვიდეში და უკვე ხვდებოდი, რომ სხვა მხატვრულ სინამდვილესთან მქონდა საქმე. და მომავალში რომ გოდერძი ჩოხელი იქნებოდა განუმეორებელი ხელწერი შემოქმედი და რა თქმა უნდა ასეც მოხდა. მე მის აი ამ პირველ პუბლიკაციას ძალიან თბილი წერილებით გამოეხმაურნენ ნიკო კეცხოველი და მოდარწული ესკირი, მათ დაულოცეს გზა დიდ მწერლობაში, ისევე როგორც კინემატოგრაფში ვთქვათ ლანა ღოღობერიძე, მომარ გვასალიამ და სხვებმა და აი აქედან იწყება გოდერძი ჩოხელის სერიოზული შემოქმედებითი მუშაობა. აი სხვათა შორის მე ეს მინდა ვთქვა აუცილებლად აი ახლახან ჩვენ ჩავატარეთ ლიტერატურული კონკურსი მინიატურის ჟანრში სახელწოდებით ერთგულება რომელიც ირმა სანაძე არის ხოლმე ყოველთვის ამ კონკურსის ჩამდგმელი აგერ უკვე მეოთხე წელია და არაჩვეულებრივი ახალგაზრდა ლიტერატორები გამოავლინა სწორედ ამ კონკურსმა. ჩვენ ამ გადაცემის შემდეგ სწორედ იქნება ვიდეო სიუჟეტი აი ამ კონკურსის შესახებ და ჩვენი მაყურებელი ნახავს. იმიტომ რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო, იმიტომ რომ მინიატურის ჟანრი რატომღაც ჭრილში ჩარჩა დღემდე, აი ამ ბოლო წლებამდე და საჭირო იყო მისი გაცოცხლება, გამოყვანა სამზეოზე და მიმოქცევაში დაბრუნება, იმიტომ რომ ეს ამას არ იმსახურებდა, თქვა სხვა რომ არაფერი, გავიხსენოთ ვაჟებშვილას მინიატურები და სხვების ნიკოლოზ რქიფანიძის თუნდაც ხო. თქვა რეზო ინანიშვილის ნუგზარ შატაიძის იგივე გოდერძი ჩოხელის და მინიატურა მეც იმსახურებდა და ჩვენ უკვე მეოთხე წელი არის ვატარებთ აი ამ კონკურსს სახელწოდებით ერთგულება და წელსაც სულ რაღაც 10 დღის წინ გახლდათ დაჯილდოება და გამოვლინდა 3 ძალიან კარგი ავტორი მანამდე ცნობილი მკითხველისთვის ესენი გახლავთ ლელა ცუცქირიძე, ლევან ლორია და იოსებ ჭუმბურიძე პირველი 3 და გარდა ამისა 5 პრიზი იყო კიდევ საჩუქრები წიგნები 8 და აი ახლახან საიბეჭდა ლიტერატურულ გაზეთში 8-ვე ავტორის 8 მინიატურა და მე მგონია რომ ეს საკმაოდ მაღალი დონეა და რაც მთავარია ამ კონკურსში წელს ბოლო ეხლა მონაწილეობდა 103 ავტორი 103 ნიმუში იყო გამოგზავნილი ჩვენ ჟიური გახლდათ მე 103 მინიატურა შეიქმნა შეიძლება საგანგებოდაც კი როსტომ ჩხეიძის კომპეტენციაში და ნიჭიერებაში ეჭვიარებს ადეპარება ჟიურის წევრი გახლდათ ასევე ქალბატონი ქეთი შენგელია პოეტი და ესეისტი მე გახლით და აი ყოველ წელს იცვლება ჟიურის შემადგენლობა და მიხარია რომ აი ამ ჟანრის გამოცოცხლებაში ჩვენ გარკვეული წვლილი შევიტანეთ და ეს გრძელდება ყოველწლიურია არის ეს პრემია. ბატონ ამირან, თუ შეიძლება რომ სტუდენტებმაც მიიღონ მინიატურის კონკურსში მონაწილეობა, ეს არის შეუძლებელი. მე დარწმუნებული ვარ, თქვენ შორის იქნებიან
შემოქმედი, ვინც წერს, ვთქვათ, პოეზიას თუ პროზას და თქვენ შეგიძლიათ ნებისმიერს გაისად გამოაგზავნოთ, დაიდება ეს მისამართი, ყველაფერი გარკვეულია და ოღონდ ეს არ უნდა აღემატებოდეს თაბახის ერთ ფურცელს, ერთ გვერდს უბრალოდ. თუ სიტყვაც გადადის, უკვე იხსნება კონკურსიდან. აი, სრულიად ანონიმური არის, ჩვენ არ ვიცით, ვის ნაწარმოებს ვკითხულობთ, ვის ენიჭება პრემია და ჩვენ საზოგადოებასთან ერთად ვეცნობით ამას დაჯილდოების საღამოზე იმ დარბაზში, სადაც ეს ტარდება და ხდება ხოლმე. ასე რომ ახალგაზრდებო არ გამოტოვოთ მინიატურის კონკურსი, მართლა ძალიან საინტერესოა. ბატონ ამირან, რომ დაუბრუნდეთ გოდერძი ჩოხელის შემოქმედებას. ძალიან საინტერესოა მწერალი ადამიანი მთიდან ჩამოსული. რანაირად მოხვდა კინოში? აი, რა მოფიძგა, რა იყო ეს გადაწყვეტილება და ეს მთავარი რამაც გადააწყვეტინა, რომ აუცილებლად კინოშიც უნდა წავიდე. მისი შინაგანი მოწოდება, ღვთის გარნახი, განგების ნება და ამიტომ შემთხვევით არაფერი არ ხდება და თვითონ იგონებს აი ამ მემუარებში არის რომელიც შეადგინა და გამოსცა ლელა ჯიყაშვილმა შესანიშნავი კრებული არის და როცა ბავშვი ვიყავიო, ჩემს ბავშვობაშიო ჩოხშიო მოიტანესო კინო ჯარისკაცის მამა და ეხლა იქ დარბაზი არისო და არაფერი არა ეკრანად გამოიყენებოდა კედელი შენობისა თეთრ ფონჯან და ზეწარს გაჭიმავდნენ და მთელი ეს ჩოხის და არა მხოლოდ ჩოხის მოსახლეობა თავმოყრილი პირიმზე ფუძის ანგელოზის ეზოში თუ არ ვწდები არიან და ნუ ეხლა ბოლოს გახსოვთ ალბათ ჯარისკაცის მამაში რომ გოდერძიშვილი გოდერძი როცა ჯარისკაცის მამა თავის შვილს ეძებს ხო იმ შენობაში და მეო და უცებო გოდერძი მომესმო მე მეგონა რომ მე მეძახოდენ და მიცნესო გაიგეს თუ აქვარო და ეს გამიხარდა ძალიან და ალბათ ესეც იყო ერთგვარი სტიმული და წამქეზებელი რომ მას აი ეს გზა ერჩია და როცა ჩამოვიდა ჩააბარა თეატრალურ ინსტიტუტში ოღონდ ჩააბარა კინომცოდნეობაზე და არის სარეჟისოროზე მან არ იცოდა სად ჩააბარა სად შეიტანა საბუთები და მე მიხვდა რომ ეს მისი საქმე არ იყო ერთი წლის მერე თუ არ ვწდები და ნუ თხოვნით სხვები ჩაერივნენ რა თქმა უნდა ქალბატონი ლანა სხვები და მას შეაცვლებინეს და გადაიყვანეს სარეჟისოროზე აი აქედან იწყება მისი მოღვაწეობა კინოს სფეროში, კინემატოგრაფში. ბატონ ამირან, რატომღაც ხდება ხოლმე, რომ თიდან ჩამოსული ადამიანები განსაკუთრებული ნიჭით არიან ხოლმე დაჯილდოებული, უფალი მათ რაღაცას განსაკუთრებით დააბერტყავს ხოლმე. ასე არის, ასეთ ბედნიერი შემთხვევა არის თქვენს ორივე ადამიანის შემოქმედებაში. მე მაინტერესებს, რას იძლევა მთა ისეთს, რასაც ბარი ვერ აძლევს შემოქმედ ადამიანს. ალბათ იქ მეტი თავისუფლება ადამიანის შინაგანი. იმიტომ რომ ყოველდღე ბუნების წიაღში ტრიალებს უხდება ურთიერთობა მცენარეებთან, ცხოველებთან, მდინარეებთან, წყაროებთან, ყვავილებთან და ლაღი და შეუზღუდავია შინაგანად. ალბათ ესეც არის და გარდა ამისა, მთა მაინც გარკვეული თვალსაზრისით კონსერვატიულია. იქ ხდება შენახვა იმისა, რაც ვთქვათ ბარის რეგიონებში ქრება და იკარგება თანდათანობით მკრთალდება. მთა ამ ყველაფერს კარგად ინახავს და ეს არის ძალიან კარგად გამოხატული მის ზეპირ სიტყვიერებაში, მის ფოლკლორში. ეს იქნება სიტყვიერი თუ ვთქვათ მუსიკალური, ქორეოგრაფიული და ასე შემდეგ. აი ეს თავისთავადობა მთას ახასიათებს. და აი ბუნებასთან სიახლოვე ქმნის იმას, რასაც ქვია მე უკვე დიდი ასპარეზის შემოქმედისთვის. და გოდერძი იყო მთელი თავისი არსებით დაკავშირებული გუდამაყრის ხეობასთან, გუდამაყრის მთებთან და განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო ბურსაჭირის ხეობა, ბურსაჭირი, იმიტომ რომ ბურსაჭირზე რამდენიმე ადგილას მოთხრობაში უწერია და ამბობს, რომ ეს არის მიწიერი სამოთხე. მსგავსი ხეობა, მსგავსი ადგილი საქართველოში მისთვის არ არსებობდა და სამოთხესავით ესახებოდა და ეხატებოდა ის აყვავილებული ბურსაჭირი და მე ჩემი ბავშვობიდან იმის გამო რომ ჩემი დედულეთი არის ბაკურხევი, გუდამაყრის ხეობის ბოლო სოფელი, ფიცხელაურების სოფელი, ბავშვობაში ხშირად მიწევდა ჯუთიდან ჩემი სოფლიდან ბაკურხევში გადასვლა ბურსაჭირის გავლით. იქ არის ორი უღელტეხილი ქვენამთა და ქიდექი უნდა გაიარო რომ აი ამ ბაკურხევში მოხვდე და ძალიან კარგად მახსოვს იმ ბურსაჭირის გარემო როგორი მრავალფეროვანი იყო, როგორი მდიდარი იყო. მაშინ იყო ძალიან ბევრი ცხვარი და ძროხა, იყო ფერმები და მწველავი ქალები იქ და რა თქმა უნდა ძაღლები, მეცხვარის ძაღლები ძალიან ავიდა, რომ გამოგენთებოდნენ იქიდან მცხენებით მიმოვალ მგზავრებს ეს ყველაფერი არის და აი გოდერძის დედა ლელა და ზაფხულობით ადიოდა ბურსაჭირის ხეობაში და მთელ ზაფხულს იქ ატარებდა ხოლმე და სხვათა შორის გოდერძის ფილმების ერთი გმირიც ალბათ გახსოვთ კოტორა ან ქალი სოფიო რომელიც ბებიად ერგებოდა გოდერძის და
იმდენად უყვარდა გოდერძი, რომ აი პიკანტური სცენების თამაშსაც კი არ ერიდებოდა და მისი ხათრით და სიყვარულით ყველაფერი ამას აკეთებდა. აი თქვათ გახსოვთ თქვენ ერთი ფილმი არის, სადაც ქალები ბურთს თამაშობენ თოვლში, წელამდე თოვლში და მე უკვე პანღურებს ვურტყამენ ერთ ცოტა ისეთი უხერხული იყო და აი გოდერძიმ როგორ დაიყოლია და დაითანხმა ჯერ დედა და მე კოტორა ანთქალი რომ ეს როლი განესახიერებინა. სხვა მსახიობი ამას ვერ რა თქმა უნდა. ის კოტორა ანთქალი გახდათ საოცარი პიროვნება და როცა თავს იკლავს, თოქს ჩამოკიდებს მაღლა და იმ ყულფში ჯანს გაღმა ფერდობზე სოფელი ძალიან დიდი სიმბოლო არის დათვისთვის და აი ხო არ გაგიჭირდება გოდერძი ეკითხება რომ ახვიდეო ტაბურეტზეო პატარა სკამზეო და ყულფშიო თავი გაყო და თავი ჩამოხრჩო ეს სცენა ითამაშო და რატო გამიჭირდება რამდენჯერ მიცდიაო თავის მოკვლაო ის სიმარტოვის გამო და ისეთი კერპი და გაუტეხელი ქალი იყო ძალიან და თან მოყვარული თავისიანების. ეხლა გამახსენდა ერთ მოთხრობაში ბატონ გოდერძი წერს რომ მოულოდნელად ჩავედი ჩოხში არ უნდა ჩავსულიყავიო და დედაჩება მითხრაო რომ მეო ვიცოდეო რომ დღეს შენ ჩამოხვიდე ყვავმა მომიტანა ამბავიო და დილიდან მეუბნება ეს ყვავი რომ გოდერძი ჩამოვაო და შეხვდა ამას ძალიან ბუნებრივად აი ნიშანდობლივია რომ ყვავი მაინც ჩვენთვის არის ყვავი და ყორანი უარყოფითი ნეგატიური არსება, რომელსაც ადამიანებისთვის კარგი არაფერი მოაქვს და კარგი ამის მაცნი არა, მაგრამ აი გოდერძი ჩოხელის შემოქმედებაში ყვავი დადებითი თვისებებით არის დამოხტული და დატვირთული ბრძენია კი. ის შემოჯდებოდა ხეზეო და მაგებინებდა იქიდანო და ელაპარაკება გოდერძის დედა იმ ყვავს და მეზობლებმა გაიკვირეს და რაღაცა იმართება ამ ქალს შეეშინდება. თვის ელაპარაკებიო და ყვავს ელაპარაკებიო. და რაზე ელაპარაკებიო და აი გოდერძი როდის ჩამოვა ქალაქიდან ეს უნდა შემოტყობინოსო და მართლაც გადის რამდენიმე საათი. და როგორია დედაშვილის მონატრება და ეს სულიერი კავშირი, რომელსაც რაღაცნაირად ყვავი აკავშირებს თითქოს რაღაცა ძაფად ხო? ძალიან. აი გოდერძის დედა იყო მართლაც განუმეორებელი ქალბატონი სიმბოლო ძველი ქართველი ქალისა. მე მახსოვს როცა მივედით სულ პირველად ჩოხში და ღამე გავათენით იქ მისი თქვათ აი დამზადებული ხაბისგინები და ის სითბოდა სიმყუდროვე რაც იმათ სახლში მაშინ იდგა და სუფევდა და აი ანგელოს დღამეობავს გოდერძის ერთი მოთხრობა არაჩვეულებრივი მოთხრობა არის ერთგვარი მინი ენციკლოპედია შეიძლება დავარქვათ. აქ არის ბევრი ხალხური წარმოდგენა, ისინი შეხედულებანი რწმენები და ფიქრი სამყაროს საიდუმლოებებზე და რაც ამ ანგელოს დღამეობაში არის, ბევრი რამე არის მის სხვა მოთხრობებში უკვე აი ესე დანაწილებული და განფენილი მთლიანად. დიახ. აი თქვა ჩვენ ყველა ვიცით, როცა უღრმავდება ყოფნა არ ყოფნის საკითხს და სხვათა შორის ეს სიტყვები არის ამოკვეთილი გოდერძის საფლავის ქვაზე სამთავროს მონასტრის ეზოში მცხეთაში, როცა ეკითხება სვამს კითხვას რომ რა არის სიცოცხლე და სიცოცხლე სევდა არის ადამიანად ყოფნის ტკბილი სევდა. სიკვდილის სევდა არის ადამიანად არ ყოფნის სევდა. აი სიტყვები ამოკვეთილი იქ და გოდერძი ამბობდა გულისწყდებოდა იმის გამო რომ თავისი დედის საფლავის ქვას ეს სიტყვები ვერ წააწერა და სამაგიეროდ მისი საფლავის ქვაზე პოვა ადგილი აი ამ წარწერა და მისმა შეხედულებამ ყოფნა არ ყოფნაზე. აი რომ არ ყოფილიყო გოდერძი ჩოხელი, რას დაკარგავდა ქართული ლიტერატურა და რას დაკარგავდა ქართული კინემატოგრაფია. ავტობიოგრაფიული ხასიათის არის ეს მოთხრობა და იქ ამბობს რომ ზაფხულშიო როგორც შემეძლო და ვიცლიდიო, დედასო ვეხმარებოდიო, მთაშიო და თივის დამზადებაშიო და მე ჩამოტანაშიო და აი ზაფხულშიო ეს დილაუთენია შუაღამეში ავდექით და მივდივართ მთაშიო რომ სანამ მზი ამოვა და ბალახი ეს თივა გაფიცხდება მანამდე რომ ავხედოთ და ბულულება დავაგოთო და მე ჩემი საფიქრალი მაქვსო და ხედავ რომ წინ დედა მიდისო და მთვარი შუქსეო მისი ჩრდილიო უზარმაზარიო ხანო ისეთი უფსკრულშიო ხევში ჩავა და ხან კიდე მთებს გადაივლისო ესეო და მიმიძღვებაო და უცებო ფიქრობო ჩემს მოთხრობაზეო ადამიანთა სევდა ქვია მოთხრობას და ფილმიც არის ამ სახელწოდების გადაღებული რომ დიახ და აი ფინალი როგორ დაუმთავროო და ყოფნა აი სიკვდილი რა არისო და სიცოცხლე რა არისო და უცებო აი ამას გავიფიქრებო და დავიშვები ქვევითო და გაუცებული დედა ჩემიო მოტრიალდებო და მე ძახი სად მიდიხარო და ვიპოვეო რა იპოვეო და ვიპოვეო აი ამ მოთხრობის დასასრულიო და ეს დავწერეო და ამოვისუნთქეო თითქოს გულიდანო უზარმაზარი ლოდი გადაგგვარეო თივა ქონდა ასაბულულებელი რა თქმა უნდა დაავიწყდა ეს ყველაფერი ისე რომ არ არის მოგონილი როცა ვაჟა-ფშაველა მიატოვებდა სახნავს ხარებს თავის ცოლსა და შვილებს სახნავში თქვა სულაკურთხელად მამულში და მიდიოდა სახლში რომ
აი ეს დაეწერა, რაც მაშინ სტუმრობდა მას განგების ნები და ჩაგონებით. მადლობა, კითხვები უარდებთ ბავშვებო. გამარჯობათ, დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. ჩემი კითხვა არის, თქვენ ახსენეთ, როდესაც საუბრობდით წერილი ნაძვებს, თანამედროვე პერსონაჟი, რომელიც ასე ვთქვათ, ძალიან აქტუალურია დღევანდელ რეალობაში, ორნა თეთრუაშვილი, ასევე თქვენც ხართ იმ ნაწარმოებში მოხსენებული და მაინტერესებს, ანუ რა კავშირი აქვს ზოგადად იმ პერსონაჟს და რაზეა ზოგადად ეს ნაწარმოები და ხელგვეწიფება თუ არა, რომ წავიკითხოთ ეს ნაწარმოები დღეს. ეს ფილმიც არის გადაღებული, სადაც გურამ პეტრიაშვილი თამაშობს და მხარზე ნაძვი ამოსდის, ალბათ გინახავთ. და ეს არის სიუჟეტი, მრავალსიუჟეტური, პოლისიუჟეტური ნაწარმოები არის, არ არის მარტივი და იქ ჩვენ ადომღაც ჩათვალა საჭიროდ, რომ აი პერსონაჟები გმირებით საკუთარი გვარსახელებით წარმოედგინა გოდერძის და ჩემი კურსელი გახლავთ შორინა თეთრუაშვილი ჯგუფელი, ასევე ჩემი კურსელი გახლავთ ნაზი ზვიადავრი სამწუხაროდ გარდაიცვალა ტრაგიკულად. დიდი ხანი არის უკვე და გოდერძი აი ამ გარემოში ამ წერაში ტრიალებდა ჩვენ ხშირად ხვდებოდით ერთმანეთს. ამიტომ შემთხვევითი არა რომ მის აი წარმოსახვით სივრცეში მოხვდა აი ეს თუნდაც სამი პერსონაჟი ჩვენი სახით. სავსებით ბუნებრივი მგონია. მე იქ არავით არის სხვა რამე არ არის კითხება, იმიტომ რომ ეს არის ჩვეულებრივი სტუდენტური ახალგაზრდული ურთიერთობა და სიყვარული ერთმანეთს. ეს ძალიან საინტერესო ჯგუფი ყოლეთ ბატონო. კიდევ სხვები და სხვები ბევრი არიან ძალიან იქ. და იქ დოკუმენტურია გოდერძის შემოქმედება მეტწილად. თქვათ ბაკურხეველი ხევსური, ხო? ფილმიც არის გადაღებული. აი ცივქე და რო არის ბუბუნაური, ეს არის გოდერძის პაპა, მამის, დედის მამა. ცივქე და ბუბუნაური, რომელიც თავს იკლავს, კი არ იკლავს თავს. მიდის მგზავრი ბაკურხევიდან ჯუთაში, მთისიქითო ბაკურხევიო და მთასაკეთო ჯუთაო, ჯუთა ჩემი სოფელია, მშობლიური და ბაკურხევი ჩემი დედულეთია და აი დედულეთიდან მოდის ეს მგზავრი თავისი ცხენით თოვლში ხურჯინი და ხურჯინში ალბათ ჟიბი და ურით სავსეთ იკებია და მღერის, სხვათა შორის ვინც ამას ასრულებს, გაგა ალუდაური ისიც გარდაიცვალა რა ცოცხალი, ძალიან კაი პიროვნება იყო. და ეს ცივქე და გამოსული არის თავისი სახლის გვერდზე, შემოწოლილია მხართეძოზე და უმიზნებს თობს მომავალ მგზავრს. და არ გავარდება ეს რაღაცა ხდება და მერე უცებ ჩაიდებს ლულას პირში ესე შემოატრიალებს. და ეს გვინვა რომ თებს დაულის და წამით ის მგზავრით შეჩერდება და კვდება ეს ცივქე და ბუბუნაური იქ და ის კიდე ვერ გებულობს რა მოხდა და სიმღერით აგრძელებს გზას. აი ბედის წერის საკითხი არის აქ უკვე. აი ფილოსოფიური განსჯა არის ცხოვრებისა, ყოველდღიურობისა, ურთიერთობებისა და სხვადასხვა ასპექტის ადამიანთა ცხოვრებისა. და ბევრი კიდე ძალიან ბევრი არის ასე ვთქვათ, გარსია ხევსურული სახელია, შესანიშნავი მოთხრობა აქვს. ეს გარსია ოჩიაური მართლა ცხოვრობდა ხევსურეთის სოფელ არხოტში და როცა 50-იან წლებში მთიელები ძალით იძულები ჩამოასახლეს ბარში და სოფლები დაიცალა. გარსიამ არის სურვა მთიდან წამოსვლა და მთელი ღამე ცეკვავდა. გოდერძის რა თქმა უნდა ეს შეუდარებელი მხატვრული სახეებით აქვს გადმოცემული და ფეხის გულები უსკდება, უსისხლიანდება და ბოლოს მტვერი და სისხლი რო ერთმანეთში აირება და დილით ომზე რო ამოვიდაო, გარსი ოჩიაურის სულიო მცის ნამივით შეაშლო მზის პირველ სხივებს. აი ასე თავდება ეს მოთხრობა. ეს ნამდვილად მომხდარი ამბავი არის. და მე უკვე რაღაცა შემატა თავისი წარმოსახვით, ფანტაზიით და ყველაფერი ეს აქცია ასეთ უბადლო ნიმუშებად. დიდი მადლობა. მოგესალმებით ბატონო ამირან, უპირველეს ყოვლისა მადლობას გიხდით მობრძანებისთვის. მე მინდა გთხოვოთ გავიხსენოთ ის ბიოგრაფიული ცნობები გოდერძი ჩოხელის შესახებ, რომელსაც ძნელად შევხვდებით ლიტერატურაში, უფრო კონკრეტულად კი ვგულისხმობ მისი თვითმკვლელობის მცდელობის ფაქტს. ამის შესახებ თუ შეგიძლიათ რომ ვისაუბროთ. ეს ძალიან სამწუხარო მომენტი იყო მის ცხოვრებაში. მე სხვათა შორის შუაღამისას გავიგე, როცა დარეკეს და მითხრეს, რომ ასეთი რამე მოხდაო და მაშინ უკვე გოდერძი დაძაბუნებული იყო ფიზიკურად და ალბათ ისედაც ვერ იყო კარგად. ამიტომ გადაწყვიტა წასულიყო და სადმე შორს ეს არის ძამას ხეობაში ქოზიბას მამათა მონასტერია და იქ ბერებმა, მამებმა წაიყვანეს თავისთან სიმშვიდეში ყოფილიყო. და ვერ შეძლო მან რომ გადაელახა აი ეს რაღაცა წინააღმდეგობა და დაბრკოლება. საკუთარ თავთან ჭიდილი და აი თითქოს გამოსავალი ამაში ნახა. და აქ უკვე ამას თვითონ იხსენებს ყובה თავის მოგონებებში, მემუარებში, რას განიცდიდა როცა დაიჭრა მაშინ, რომ როგორ შემოვიდნენ მასთან სანახავად, მანქანა იყო, ვილისი იყო იქ, ისეთი ძალიან ცუდი მძიმე გზები არის და მთელი 4 საათი მოანდომეს იქიდან ჩამოყვანეს ქარელში. ქარელში მოხდა
თავდაპირველად მე რომ თბილისში ჩამოიყვანეს და აი ლეჩკომბინატი ქავთარაძის სადაც არის, აი იქ იყო, როცა მივედი და ვნახეთ, მაშინ შესვლას არ შეიძლება და შეხედო და ჩვენ რატომღაც შეგვიშვეს მე და ეთერი შევედი და როგორი ფერი მკრთალი იყო და განაცრისფერებული ფერი არის რომ ადამიანს საერთოდ და გადარჩა, განგებამ გადაარჩინა. თუმცა პატრიარქმა გააკეთა არაჩვეულებრივი კომენტარი ამასთან დაკავშირებით, თქვა რომ წუთერი სისუსტე იყო და ეშმაკებმა სძლიესო ამ დროს. ალბათ ეს იყო, იმიტომ რომ მე ხშირად ვნახულობდი, არც ხშირად, იმიტომ რომ მისი შეწუხება არ შეიძლებოდა მალმალე, როცა აბად იყო და საკუთარი სახლიდან არ გამოდიოდა. ერთი-ორჯერ გავედი დიღმის მასივში და ვუთხარი რომ წავსულიყავი თქვა ქალაქგარეთ ბურსაჭირისკენ, გუდამაყრისკენ, არაბისკენ და არაბით არის სურვილი არ ქონე, რაღაცა ჩამქრალი იყო, ჩაქრა ისეთი და ცუდად ხვდებიო რა გავდივარ რომ ხალხის ხმაურიო ბაღიზიანებსო ესე თქვა. და ესე იყო და თანდათანობით კაცმა არ იცის რა და როგორ მოერია, აი ესე რომ ფინალი იყო ძალიან ძნელი და სამწუხარო. და სხვათა შორის ახლა ბიოგრაფიულ დეტალებზეა საუბარი. აი როგორ დაიბადა და სად დაიბადა. ესეც არის რაღაცა განსაკუთრებული შემთხვევა და მოვლენა. გოდერძი დაიბადა ღიაცის ქვეშ. ის სახლში არ დაბადებულა. როცა დედამის უკვე დრო დაუდგა მშობიარობისა წავიდა ჩოხიდან. ალბათ იმ პირიმზე ფუძის ანგელოზის მიდამოებსაც გაერიდა. როგორც მინდა ადგილს და გადაწყვიტა ბურსაჭირში წასულიყო და ბურსაჭირამდე არის სულ ცოტა 2 საათის სავალი, 2-3 საათის სავალი ჩოხიდან. და იქ არის დიახ, ფეხი წავიდა რა თქმა უნდა, მშობიარე ხალი და უცებ როდესაც დაეწყო ტყივილები, აი ის ქარის ხოსტოკლდე ქვია იმას. ხოსტოკლდეს ისე კარგად აღწერს გოდერძი ანგელოს დღამეობაში, რომ 4 მხრიდანო, ესე იგი 4 ხევის გასაყარზე მდებარეობს ეს მკერდზე წამოყუდებული კლდეო. მკერდზე წამოყუდებული კლდეო. და აი ამ კლდის ძირას, ხოსტოკლდის ძირში დაიბადა გოდერძი. და მე უკვე როცა წამოვიზარდეო და დედა მითხრაო რომ აქ ვიყავიო დაბადებულიო, ავდიოდი ხოლმე ამ კლდეშიო, გამოქვაბულშიო, ეხი ქვია, ვეხი ქვია გუდამაყრულა და ჩავჯდებოდიო და მგზავდი რომ გამოჩნდებოდო იქიდან დაუძახებდიო და იმათო რაღაც ავსული ეგონაო და გარბოდნენ უკან შეშინებულებიო ესენიო. ანცობდა ბავშვობაში. დიახ. და დაიბადა გოდერძი იქ და გაიხედა გაღმა იყო ერთი სახლი, სადაც მეცხვარეები ცხოვრობდნენ, იმათან შესვლაც არ შეიძლებოდა და მაგიტო ქოხში, ძალიან პრიმიტიულ ქოხში იყო 40 წლის განმავლობაში, აი ამ ახალშობილი ბავშვით ლელა ციკლაური. და მარტო გოდერძის დედა. მარტო იყო რა თქმა უნდა, სულ მარტო იყო, კი. რაღაც ბიბლიურ სიუჟეტებს და იმას ეხმიანება ხო თავისი. საოცარი ბიბლიური სიუჟეტი მოყავს. მსგავსი შემთხვევა იშვიათი არის. ასეთივე შემთხვევა არის გიორგი ცოცანის ასევე დაიბადა ცნობილი ენათმეცნიერი, ცნობილი მწერალი, თუშეთის მთებიდან მოდიოდა შემოდგომაზე, მოდიოდნენ ბარისკენ და გზაში უცებ ხდება ის რომ იბადება გიორგი ცოცანი. ბატონო ამირან, არც კი ვიცი ახალმა თაობა მიცის თუ არა, როგორ წესები იყო მთაში, მშობიარე ქალთან დაკავშირებით მეუღლე ეს იყო სამრელო ერქვა იმ ქოხს, სამრელო იყო მოშორებული საცხოვრებელი სახლიდან, იქ მიდიოდა ქალი და სიმარტოვეში აჩენდა შვილს იმ სამრელოში. იმიტომ რომ ითვლება რომ უწმინდურობა არის ყველაფერი და არ შეიძლება რომ სახლში გააჩინოს შვილი, რომ არ შეურაცხო კერა. დედა, ანდა ახლობელი სხვა და იაწოდებდა შორიდან პურსა და წყალს. დიახ, ჯავახიშვილის, დიახ. კი ბატონო. ბატონო ამირან, შეგიძლიათ გითხრათ ანუ თქვენი დამოკიდებულება და ზოგადად თქვენი აზრი ლუკას სახარება არის ესეთი ნაწარმოები გოდერძი ჩოხელისა და ამის შესახებ, მის შემოქმედების შესახებ რო გვესაუბროთ. კონკრეტულად ამ ნაწარმოების გულ. იცით დეტალები არ მახსოვს ამ მოთხრობის და ამ ფილმისა, მაგრამ ნახე რა თქმა უნდა მაქვს და აქ არის ქრისტიანული მოტივები არის აქ და სხვათა შორის უწმინდეს ძალიან მოეწონა როცა ეს ფილმი ნახა. დადებითი გამოხმაურება ჰქონდა ამას. აქ არის თქვათ ათეისტური პერიოდი ჩვენი ცხოვრებისა, როცა უპირისპირდებიან ხატებს, ეკლესიებს, პატარა ბავშვი მიდის ჯვრით ხელში და უვლის აი ამ და სკოლის ფიზკულტურის მასწავლებელი. და როგორი დესპოტი არის ის თავისი გარეგნობით, თავისი ისეთი მელოდი თავით და აქ არის ლუკა თამაშობს ჩოხელი გოდერძის ვაჟი ამას აი ამ როლს. და ეს არის ტიპიური ნიმუში საბჭოთა წყობილების დროინდელი სკოლის ცხოვრებისა. მთაში განსაკუთრებით ეს თვალშისაცემია. ქალაქში სადაც ბევრია ხალხი და ბავშვებიც ჩაკარგულია და არ ჩანს და იქ ყველაფერი არის რაღაც ზედაპირზე ამოტანილი და ძალიან კარგად ჩანს, განიცდება ეს ყველაფერი ძალიან მძაფრად. ბატონო ამირან, მე მაქვს ესეთი კითხვა, როდესაც გოდერძი შემოდიოდა სამწერლო ასპარეზზე და როდესაც თქვენაც ყველანი დაამთავრეთ სტუდენტები აღარ იყავით და შემოხვედით ამ ქართული მწერლობის
ასპარეზი გაგეხსნათ. რამდენად ადვილი იყო აქ თავის დამკვიდრება, როგორ მუშაობდა ცენზურა და რამდენად მისაღები იყო საბჭოთა ცენზურისთვის, აი სწორედ ის თემები, რომელსაც თქვენ მაშინ განიხილავდით. სხვათა შორის გოდერძის შემოქმედებასაც არ ჰქონია ისეთი მწვანე გზა თავიდან დაფენილი და საკმაოდ წინამდებობებს აწყდებოდა. და აი განაცხენებულის კი იყო თქვა აკაკი ბაქრაძეზე, იმიტომ რომ ცოტა ისეთი მკვახე გამოსვლა მოუხდა ბატონ აკაკის შეიძლება გოდერძის არ გულისხმობდა ზოგადად ტენდენციებზე მიანიშნებდა მაშინდელი ახალგაზრდული ქართული მწერლობის და სხვაებიც თქვა გოდერძის ფილმებს ასევე უარყოფითად შეხვდა გოგი გვახარია ცნობილი კინომცოდნე რატომღაც არ მოიწონა და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა როგორც იტყვიან წყალნი და წამლი ქვიშანი დარჩებიან. ასე არის ამ შემთხვევაში. გოდერძის შემოქმედება განუმეორებელია და ისეთი კრიტიკული თვალით რა თქმა უნდა შევხედოთ, მაგრამ ისეთი აი ჩადარაჯებული მზერა არ უნდა გქონდეს და რაღაცა დეტალებში არ უნდა ვეძებოთ ინტრიგა და ის რაც მკითხველთა თუ მსმენელთა ფართო მასებს იზიდავს და აინტერესებს. და ზოგადად აი კრიტიკის როლი ახალგაზრდა შემოქმედების შეფასებისას შეიძლება რომ მოხდეს ასეთი რამ რომ კრიტიკა უცბად ძალიან უარყოფითად შეგაფასოს და ახალგაზრდა მწერალს აღარც კი გაუჩნდეს სურვილი რომ გააგრძელოს წერილობა. ეს უკვე მის ნებისყოფაზეა დამოკიდებული. ეს რამდენად ძლიერი არის შინაგანად, როგორი გაუტეხილია სულიერად და ბევრი ალბათ დაემორჩილება და დაექვემდებარება კრიტიკულ შენიშვნას და მითითებას და ბევრი კიდევ არა და მათ შორის იყო გოდერძი ჩოხელი, ვინც ამას არაფრად აკდებდა თავის გზით მიდიოდა. ძაღლი ყებდა ქარავანი მიდიოდა. ალბათ ახალგაზრდობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. თქვენ დარწმუნებული ხართ იმაში, რასაც აკეთებთ. მოდით, როგორც არ უნდა შეგაფასოს კრიტიკა, გააგრძელოთ თქვენი საქმე და საკითხები. აუცილებლად. კი ბატონო, გესმენთ. კიდევ ერთი კითხვა მაქვს თქვენ ახსენეთ კრიტიკის ქარცეცხლში, როდესაც მოხდა გოდერძი ჩოხელის გატარება, პირველი ახსენეთ აკაკი ბაქრაძე და შემდგომ ახსენეთ კინემატოგრაფი გოგი გვახარია და მე როგორც მახსოვს შესაძლოა ვცდებოდე, ხო? აქ იყო სეკულარული სახელმწიფო შექმნის პრინციპებზე რამდენად რეალურია გოდერძი ჩოხელის შემოქმედება, როდესაც რეალურად მხოლოდ ერთი რელიგიის, დომინანტური რელიგიის, ამ შემთხვევაში ქრისტიანული რელიგიის წარმოჩინება ხდება. ხო და მე მგონი აკაკი ბაქრაძეს მოტივიც დაახლოებით იგივე იყო არგუმენტაცია და მაინტერესებს ანუ რა არგუმენტებს იშველიებდნენ, იმიტომ რომ თუ სეკულარულ სახელმწიფოზე საუბრობდნენ, მე მგონი საკმაოდ რეალური ესეთი კრიტიკა იქნებოდა. არა, გასაგებია, მაგრამ ეს მაინც შემოქმედია და შემოქმედთან დამოკიდებულება ყოველთვის უნდა იყოს ძალიან ბრთხილი და სათუთი, დელიკატური, იმიტომ რომ მას აქვს უფლება საკუთარი შეხედულების მიხედვით მოახდინოს ფორმირება იმ გარემომცველი სინამდვილისა. ამას არავინ არ უგრძალავს და აქვს ყველას ამის უფლება. ხო დღეს მით უმეტეს ისეთი ტენდენციებია გამოკვეთილი, რომ ჩვენ შინაგანად აშკარად ვეწინააღმდეგებით იძულებული ვართ დავიმორჩილოთ აი ამ ტენდენციებს და მაშინაც ასე ხდებოდა. ესეთი ავტორიტეტები, როგორც აკაკი ბაქრაძე გახლავთ, მის სიტყვას უზარმაზარი მნიშვნელობა, ძალა და წონა ჰქონდა მაშინაც და ბუნებრივია, რომ ეს ისე უკვალოდ არ ჩაივიდა გოდერძისთვის და ის საკმაოდ გაღიზიანდა აი ამ კრიტიკული დამოკიდებულების და შენიშვნების გამო. ბატონ ამირან, დიდი მადლობა ჩვენ გადაცემა ნელ-ნელა მიდის დასასრულისკენ. მე ძალიან მინდა გკითხოთ, რა არის ის მთავარი სათქმელი, რაც გოდერძი ჩოხელმა დაგვიტოვა ქართულ მწერლობაში და რა არის მთავარი, რაც მომავალთაობებს კიდევ უნდა ახსოვდეთ. იცით, აი მე როცა არის ხშირად ადამიანის ცუდ განწყობილებაზე ხარ და ძალიან მშვედის, ვთქვათ, რეზო ინანიშვილის მოთხრობების კითხვა. ყოველგვარ წალმანზე და მალამოზე უფრო ეფექტური და უკეთესი არის. წავიკითხებ ერთ მოთხრობას და უკვე მე რაღაცა შინაგანად თავისუფლდები და ვისვენებ და სულფონდები რო იტყვიან. ასევე არის გოდერძის შემოქმედება ჩემთვის და ეს შემთხვევით არ ხდება. ვთქვათ, ნუგზარ შატაიძის შემოქმედება იგივე, ხო? გოდერძი იყო თავიდან ბოლომდე კეთილშობილების განსახიერება. უკეთილშობილესი პიროვნება იყო და ამავე დროს პრინციპული და შეუვალი. აი ფეხშიშველი ჩოხელი ცივქვაზე შედგაო ეუბნებიანო ჩამოდიო გაცივდებიო და არ ჩამოდის და კვდებაო. ეგეთი იყო, აი პრინციპული იყო, რასაც დაიჩემებდა და გადაწყვეტა იმას გააკეთებდა აუცილებლად. და ეს პრინციპულობა და კეთილსინდისიერება ჩანს მის ყველა ნაწარმოებში. და ის დიდი სიკეთე არის მისი შემოქმედების მთავარი მახასიათებელი თუ ხაზი, რაც მის არამხოლოდ ტექსტებში, თქოთ, კინოებში არის ძალიან კარგად გამოხატული და ასახული. ეს არის მთავარი მისთვის. აი ვაჟა ფშაველას
კლდე რო ამბობს მტირალი ხალხნო გიყვარდეთ ერთმანეთი აი ეს ტყივილი არის გოდერძის შემოქმედებაშიც ერთგან უწერია დევებიო ეს დევები ზღაპრული და მითოლოგიური პერსონაჟები ცნობილი ქართულ სინამდვილეში ხო დევებსო უფრო მეტად ეწოდება თუ ადამიანებიო ვიდრე ადამიანების ერთმანეთიო ეს დიდი საქმე როგორი მართალი ნათქვამი არის ეს ხო თუ კი დევს ეწოდება ადამიანი მით უმეტეს ადამიანმა უნდა შეიცოდეს ადამიანი აი ეს ჰუმანური კეთილშობილური მოტივები არის განსაზღვრელი გოდერძის ჩოხელის შემოქმედებისა და ამითი არის ის დიდი რა თქმა უნდა ბევრი წახნაგია ძალიან დიდი სიღრმეებია დიდი სიმაღლეებია ჩვენ აუცილებლად ვერ მოვიცავთ ყველაფერ ამას თვალს ვერ მიმოვავლებთ მაგრამ აი არსებითი ის არის რომ ის არის მწერალი რომელიც შენ აი სულიერი ფერისცვალების პროცესში ძალიან მაგრად შველის დიდი მადლობა ჩვენი გადაცემა ასე დამთავრდა დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო პროფესორი ბატონი ამირან არაბული დღეს ჩვენ გოდერძის ჩოხელზე ვსაუბრობდით რომელიც გარდაცვალებიდან სწორედ 10 წელი გავიდა მადლობთ მომავალ შეხვედრამდე დიდი მადლობა თქვენ მადლობა და წარმატებები